ბავშვობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მოკლედ დღეს დილიდან ადრიანად გავიღვიძე. დედაჩემი მიდიოდა სამსახურში და რაღაცნაირად მეც ესე გამეღვიძე და მაგის მერე ესე გავიღვიძე და გავიღვიძე. რა თქმა უნდა, მაქვს საქმეები სახლში, არაფერი არ იცვლება. როგორც მინსკში, ასევე თბილისში ერთნაირი საქმეებია დარეცხე, დაავთავე, საჭმელი მოამზადე. ეხლა კიდევ სტუმრები დაგვემატა, რა თქმა უნდა. და მოკლედ აი ესე ვართ ბედნიერად, სიმართლე გითხრა, მაინც ეს ყველაფერი ძალიან მახარებს. თან კიდევ მინდა აღნიშნო აუცილებლად, რომ აქ თბილისში ბევრ რაღაცაში მეხმარება დედაჩემი, თუნდაც იმაში, რომ როდესაც სტუმრები მოდიან, ეს აალაგე, დაალაგე, გარეცხე, აი ხედავთ ხო უკან. ხო და მოკლედ ამ ყველაფერში რა თქმა უნდა დედაჩემი ძალიან მეხმარება. თუნდაც მაგალითად ახლა ალექსანდრასთან მე ხო ერთად გვცინავს და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ხშირად გამოვცვალოთ თეთრეულის 3-4, აი მაქსიმუმ 5 დღე, ხო? და ამ რაღაცეებში ძალიან მეხმარება დედაჩემი. თუნდაც ახლა მაგალითად მინსკში რასაც ვერ ვთქო ჩემს დედამთილს, რომ შეაგდოს დასარიცხოთ ჩვენი თეთრეული, ხო? ან დაკიდოს, აი ვერასოდეს ვერ ვთქო რა სისულელია და დედასთან მაინც რაღაცა სხვანაირად ხდება ეს ყველაფერი და დედაჩემს შემიძლია ვთხოვო, რომ დარეცხოს, დაკიდოს და მოკლედ ბავშვს მიხედოს. მოკლედ ძალიან მეხმარება რა და დედასთან მაინც სულ სხვა თემაა ყველაფერი. მოკლედ აი ესეთი ამბები მეგობრებო. ეხლა მინდა ჩემთვის მოვამზადო ყავა, ბებიას ძინავს, ალექსანდრასაც ძინავს. როგორც გითხარი, დედაჩემი წავიდა სამსახურში და მოკლედ მომიწევს მარტო ყავის დალევა. ეხლა მე და თან თქვენთვის მოგვს მოსახოლი ისეთი რამ, რომ არ ვიცი, შეიძლება ჩემთან ერთად თქვენს გაგიჟდეთ. მოკლედ გუშინ დავიწყე ვლოგის გადაღება და მოხდა ისეთი რამე ერთ წამში, მეგობრებო. აი ჩემს თვალწინ, ის კი არა რომ რაღაც, აი მოგიყვებით ყველაფერს, ეხლა უბრალოდ მინდა პირველ რიგში მოვატყო ყავა და მოგიყვეთ ეს ყველაფერი, რაც გუშინ მოხდა. დავაბრუნდი ეხლა მინდა თქვენთან ერთად დავილო ყავა და მოვიდეთ ვაგემგელი შოკოლადი, რომელიც ჩემმა მამიდაშვილმა მაგა მოგესალმები, იცოდე რომ მეც მივირთხა აი ამ გემრიელ შოკოლადს. და მინდა რომ ეხლა ესე ყავა და შოკოლადი გემრიელად მივირთვა და თან მოგიყვეთ გუშინდელი ამბები. ესე იგი, მეგობრებო, გუშინ ისეთი რამ მოხდა, მე მეგონა რომ საერთოდ ჭკუიდან გადავიდოდი. ესე იგი, გუშინ იყო ბავშვთა დაცვის დღე, იცით ყველა და გადავწყვიტეთ, რომ ბავშვებისთვის ამე გაგვეკეთებინა სახლში. შეგვეკვეთა, მოგვიტანდნენ და ანუ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებდით და ესე გემრიელად რაღაცა სახლში ბავშვებიც მიირთმევდნენ, ჩვენც მიირთმევდით და აღნიშნავდით მოკლედ ამ დღეს. სოფო დილიდან წავედით, ვიყიდეთ ტორტი, გვინდოდა მაგში აგვეღო ბავშვებისთვის რაღაცა ჰეპი მილები, მაგრამ ძალიან დიდი რიგი იყო, აი ძალიან დიდი რიგი იყო და იქ ვერ დავეღოდებოდით, ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ წავსულიყავით KFC-ში და იქ აგვეღო ბავშვებისთვის ჩიზბურგერები, კარტოფილი ფრი, რაღაცა კოლები და ასე შემდეგ, უბრალოდ იქ პეპსი აქვთ. ხო და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გავაკეთეთ. დაუხნიშნა რომ ჩვენც ვფიქრობდით რომ წაგვიყვანა ბავშვების სადმე, მაგრამ მე დავფიქრდით ეხლა რამდენი ბავშვია საქართველოში, ძალიან ბევრი იქნებოდნენ, მოკლედ ყველგან ყველაფერი გადატემილი იქნებოდა და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ის სახლში შევუკვეთოთ ეს ყველაფერი და მაინც გავუხარდებათ ბავშვებს და მოკლედ ეს ყველაფერი გავაკეთეთ, მოვიტანეთ, მე და სოფო, მე სოფო წავიდა ბავშვებთან სკოლაში გამოსაყვანად, მოვიდნენ ბავშვებს, დავსხედით, გავშალეთ სუფრა, გადავუღეთ ფოტოები ძალიან ლამაზი და ტელევიზორში იყო ჩემი ვიდეოები ჩართული და ალექსანდრამ დაი, უბრალოდ ალექსანდრას უნებს მათი პაპატკო და არ ვიცი აი ამ იმას რა ქვია, ბავშვებს აი რაღაცნაირად აი შეხედა, ანუ რაღაცნაირად დაიმორცხა თუ მოენატრა თუ აი ცრემლები მოერია და ეგრევე გაიქცა ოთახიდან და ეგრევე გავეკიდე თუ არა შემასწრო სოფოს ოთახში და აი ხელს და მოკიდე რომ გამეხო და ალექსანდრემ გადაკეტა ყველაფერი. მე ისე შემეში მეთქი რა უქნათქო თან არ დაგავიწყდა და ძალიან მაღალი სართულია, მეთქი ვაიმე ხა ფანჯარა ღია არის თორე აი როსტამეთ კი ახლა აიაქ გავგიჟდები თქო და თან სოფოს კიდევ ოთახში აქვს ორსართულიანი ლოგინი, ამაზეც უყურს ალექსანდრას ასვლა, თან ფეხი უცურდება, ისეთი ასასხელი აქვს, ფეხი უცურდება და შემეშიდა რომ მეთქი ახლა იქ აბათქო
Antauta and where good more this conquistry and mutual and how your dart was on her son she machine that are set her in Suris, Cascaret, and that will never Alexander at Groy, yet Nibudu it of his. Alexander Gahel will be Ara, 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 Muglet, so tell it, no never are Gawahel. Hadam Shuan Rauknat. Totahashi, Alexandra, Hutuba, Ro, Otashari, absolute Marto, Chems Garishe, Aravina, Arista, it's first historical Tirius. Mama is a tant, Iroda, Italian, Tirota, so the Veronica Talker, Panica, Shiarian, Vime Bosho, which you say, I said, Iraq, a window, the Vime Rami Armortes, so points a Hesekwa, come on, Grevac, Elopes. The mart was how the Veronica Moita is now at the Titane Pichaku Chevy and Tavan. I guess a heori or a taris. Titus Amis Gamon Greva. May act and found shooter. A moglet vizu was met at Katia Wars Hall, Master Alexandra Stout, Katia found a bit meaty meaty with Harry Roykreva Costa. Ketus just is a shesh in Diane, Coil of Prince Alexandra Chaigeta, Paus and Abe Meuda, and Roots what Katasaro Saupus. Baus en heb me ook weer een paar keer op de termo iets gedaan. Goed. Raak net dat is zo'n kie gamongria is wel op het imagram. Karab mijn tarief van is haar mooi daar dat naam is zo. Wat wij me raak net, prost daar raak net. Zo bij om de bestuurs dat dan als karab hier zit hier is raak net is schuša chagoy bara. Er is bij om de weer een uitgaan dat gamong triot. Kora is karab. Arada equit Casach Alexander, the Gauki Gamut or with Kigamuan Trot, Magram Ict Gazamet Kihasahisha Sheikaros, the senior Quiam. Ah, Chevy, and Pehir Gaichas and Hilliard, the developers in the rule of Andros. Tom Wiram made Kitarek at Astormich Magram, Astormich Rotaburik came with the Magram Uko Alexandra, even Isse Haviroda, Isse Viroda, Gamuritz Huli, or Ik Magatilo, Dita, made Kishon the Anunda Chamu and Toyotes Shushada, Roger has a Helium, the Show Hotta, and Kava Hot. Tawitawitz at Chakuchi Tamis Trava Magram Shusha, Omia Ruiz, Rosta, Turnes, Karaches, Shusha, Gatanus of Toybe Popular. David's red chocolate to Trevor Macam, so highly towed Adam Trevor Moglet, his shoe shutter, Roger Signog, Alexander Zan, Wiroda, a Zan, Zanit Tower, Rita Chime Dora. I am Hilasi, what you throw it. Make your hash in my woods, but show of help the Kawa had come a gram, where to the Birada. I tell it Zanit, I said, be catcher, Biro. Come with Tamach, I come at Amagra Magas, which you recited, Veronica Talkata. Talk is of what a jail prohibits that it had become as long to do this any hot sweet. Magram Madlova, Mertz, Ertina Katsri, Alexandras, Arconiata, Moglech, King of Health, the Minter of Kawa, Oiskar, Magram Ari, by Miss Camaro, Chaco Camun Greva, Quito, the Cheramis, Harin Grevara, Ari, Opros, or at the Mera Veronica Kito Kargat, Chart, or Chamu Shala is the senior. Mary Veronica, what a show did such a now throw she hot gases Alexandra. I clean it swelly, bows you on clean at the swelly, right? In real movies, can go play and look at Sashi what the other. I don't know the ramic and mehu ramic huba, semit me Alexandra's harasso de sarum, sem rasti sulelia. Who brought the Sakh Mama Haliton into a town, said which who promised Kesia, she drove the Meuritesia, Harkabitoka, Ketepatori Tarchevi, Chems Garish, his service in the Itire, the Avuxen Rosia, Shadrepa, the Magis Meres, Oxitatis, Karepsak, Arget of Stelachus or Benizio, Alexandre Seuna, the Ardaket of Karabinizio, the Magis Meres, Karepsak, Arketos. Zan did he met him of some Alexandra's business, he came at Sani and Didica quite a bit of mule teams, Kasraka Sarka at Hibs. Gogo mule with a new each who be with a shesh who were a scissors are up, maybe to your own the Auxna, and I saw the Samas Ramokovada, Mary Akarka at Hibs, Mia Semconia. How democratic city and baby make up repo, Zan Miner Puglet, Akara Pustavia Garkunda, Akara Peria Garkunda, they said, Iro, that a Meresopon. Gadaitana Moglet Missis, that I want a manicure with Aus, Wara Hatsada, or manicure of the Hokish, the Homer with a Moses Manicure Bus, yet the
მაშინაც სხვადასხვაგვარად მახსოვს ავადი იყო და მაშინ წავუსი ერთხელ ვარდისფერი მანიკურები ძალიან დიდი და მაშინაც ხეხა სოხუმ წავუსო მანიკურები და მოკლედ ესეთი ამბები ძალიან შეგვაშინა არ დაგეკმები გქონდა ისეთი რომ ქემრიელად მე Xbox ჩავთავთ რაღაცა ვიცე კონტროლშები გაერთობიან მთელი ამბები მაგრამ ნურას უკაცრავად ვერაფერიც ვერ გავაკეთეთ მაგრამ მადლობა ღმერთს რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა არაფერი ისეთი საგანგაშო არ მომხდარ, ანუ ჩაიკეტა კარები არა უშავს, მთავარი არის რომ ყველაფერი კარგად დასრულდა და გამოიყვანეთ ალექსანდრა ოთახიდან. მე მინდოდა პარკში წამიყვანა, მაგრამ აი ეს მაკაკალე და არაფერი აღარ მინდოდა, ის პარკი რა პარკი საერთოდ და ეხლა რომ გაიხვიცებს, გუშინ მე მოვედი ცახში ბაბანავე და ეხ დილამდე უკვე 11 დაიწყო და ალექსანდრას ჯერ კიდევ ძინავს, სხვათა შორის საქართველოში ძალიან კარგად ძინავს. ხო და ეხა გაიგვიცებს ვისაუზმებთ და მე წავალთ ეზოში ჩავიყვან პარკში გადავიყვან უფრო სწორად აი ქსაქანელებია საცრიალოებია და ცოტას გაერთობა მალე საბავშვო ცენტრში წავალთ ერთ-ერთ გასართობ ცენტრში არის ალექსანდრა დაპატიჟებული უბრალოდ მე ვერა და ვერ მოვაბი თავი რომ წავსულიყავით და რა თქმა უნდა, იქიდანაც ვიდეოებს შემოგთავაზებ. სხვათა შორის მინდა ყოველ დღიურად განვაახლო ვიდეოები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მწერს. ნანუტა საქართველოდან ბევრი ვიდეოები გადაიღეო და ახო მინდა რომ ყოველ დღიურად გავაკეთო ვიდეოები, მეგობრებო. ასე რომ აუცილებლად იქნება. თან მინდა რომ ვიდეოების დრო გავზარდო, ანუ არ იყოს იქ 15 წუთიანი ვიდეოები, მინდა რომ იყოს 9-საათიანი ვიდეოები და არ ვიცი რამდენად გაინტერესებს, სულ მაგას ვნერვიულობ, სულ მაგას განვიცდი, რომ იქნება ადამიანებს არ მოსწონთ, ხო? ამ ტიპის ვიდეოების სულ მე კიდე არ შემიძლია ახლა ეს ჩელენჯები და მსგავსი რაღაც ვიდეოების გადაღება, იმიტომ რომ თუნდა ელემენტარული ავიღოთ, რომ ეგ უში რა მოხდა, ხო? ერთ წამში შეიძლება მოხდეს ისეთი რაღაცა, რომ მე რა საკუთარ თავს ვერასოდეს ვერ ამატიო და მე მირჩენია ესეთი ყოველდღიური ცხოვრებისეული ვიდეოები, სადაც თან მახლავს ალექსანდრა და ჩემი კონტროლის ქვეშ არის ესე რომ ვთქვათ. მე ვერასოდეს ვერ დავტოვებ ალექსანდრას იმის გამო რომ წავიდეთ რაღაც ვიდეოები გადავიღო, ამიტომ აქვს არჩეული ესეთი ლაიფ ვლოგი, ყოველდღიური ვლოგი და ჩემი შვილი ჩემს გვერდზე. ბევრად უსაფრთხოდ გრძნობ თავს. ალექსანდრაც ჩემთან არის და რა ვიცი, რაღაცა გამოდის ახლა. ვერ ვიტყვი ჩემს ვიდეოებზე რაღაცა უინტერესოა ან რაღაცა მსგავსი. მე პირადად რა თქმა უნდა, მინდა უკეთესია, მაგრამ ჩემი დროის უქმობის გამო მე ვერ სხვანაირად ვერაფერს ვერ ვაკეთებ. და ამიტომ ჯერჯერობით რასაც ვაკეთებ, ფიქრობ რომ კარგად გამოდის. თქვენ რას ფიქრობთ? აუცილებლად გამიწერეთ კომენტარებში. ხავა, ამდენ ლაპარაკში რა თქმა უნდა გაცივდა. სხვათა შორის მისკიდან ჩამოვიტანე Starbucks-ის ხავა. ძალიან გემრიელია. იქ ჩვენთან იყიდება, მაგრამ რაღაც არასოდეს სახლისთვის არ მიდიდია. იქ ოფის უნალექო ყავას სვა და რაღაც აკრომოდიოდი, მეთქი წავიღებ თქვენი ორ შეკრას და ჩვენ მივუტანკო და ეხლა რაც გჩამოვედი, სულ ესეთ ნალექიან ყავას ვსვა. Starbucks ძალიან მომწონს, ძალიან გემრიელია. პირველი რომ ჩამოვა, უნდა დავაბარო, რომ წამოიღოს კიდევ რამოდენიმე შეკრა, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგია. სხვათა შორის ჩამოტანილი მქონდა 8 კილო კონფეტები, მეგობრებო, ბელარუსული კონფეტები და რო იცოდეთ მაინც ცნობისთვის, აი ესეთი დარჩა. ძალიან ცოტა დარჩა. მაგრამ ძალიან ბევრი ბავშვები ხოც ხო კეიქ ცალკე სტუმრები მოდიან და რა თქმა უნდა ყველას ღმერთაში არქოს ძალიან გემრიელი კონფეტებია. ზოგი ჩემმა დედამთილმა გამომატანა, დედაჩემთან ზოგი მე ვიყიდე და საერთოდ ჩემში ესე 8 კილო გამოვიდა. გარდა მაგისა, ბელარუსული ძალიან გემრიელი ზეფირები, ზეხვები, ეს სალადა დედაჩემი გიჟდება. ძალიან უყვარს ასევე სოფოს და ვერონიკას ძალიან უყვარს. ახლა და გოგოებსაც ჩამოვუტანე და ყველა ყველაფერი დააგემოვნა. ესეთი ამბები. რაც შეეხება საქართველოს,
ხმერთო, რა ბედნიერებაა და რა ბედნიერი ვარ, რომ ყოველ დღე სითბოში ვიხვიჭებ და ვიძინებ. აი, ჩემზე ბედნიერი ლოკაციული არ არის. დღე ცოტა მოღრუბულია, მაგრამ მოღრუბულს ვინ ჩემს, როდესაც თბილა და კარგად ხარ. ალბათ დავლებ ბოლომდე და მე როგორ შევდები ალექსანდრა გავახვიჭე, იმიტომ რომ 11 საათი ხდება მალე. და ვისაუზმებთ და წავალთ ესოში და რა თქმა უნდა, წაგიყოლებთ თქვენს. მეგობრებო, ჩვენ უკვე გამოვედით პარკში. ალექსანდრა წამოიყვანე, ახლა ცოტა ხანი კარგად ვისეირნებთ. ალექსანდრა, переходи сюда, нельзя там на травке ходить. Где дорожка? Где дорожка? Вон там. Да, иди ходи вон там. Давай в лужу не надо прыгать. Вот так, иди. Камовидит карета, ха ვისეირნებთ ცოტა ხანი და მერე უკვე დაიძინებს ალექსანდრა და დედაც თავის საქმეებს მიხედავს. აი ესეთი პარკი გვაქვს აქ, ძალიან ლამაზი, რომელიც ეხლა ხანს გააკეთეს. Ну, раха ეხლა ხანს, მე მგონი უკვე მესამე წელი არის, მე მგონი, რაც არის ეს პარკი, ძალიან მომწონს. აქ ესე სასეირნო ჯერესი არ ვართ გამოსულები, მე მგონი. აი ალექსანდრა, ერთხელ ვიყავით. Ты куда хочешь? На качели пойдёшь? Пойдём вниз. Пойдём. Иди, помнишь, когда мы в прошлый раз катались? Пойдём. Не бойся, всё хорошо. Иди, всё хорошо. Смотри. Аккуратно, аккуратно. Ася, ты ძალიან ლამაზი. Мертво ხდება. Иди аккуратно, давай. Вот ყველაზე მომწონს, ყველაზე მეტად მომწონს კიდევ აი ესეთი. Что там? О, Александра, не спускайся, тут мокро, видишь? Сюда нельзя. Цвима, иго, да? Давелодет, ро цвима. Подожди, я тебе помогу. Сама, хорошо, сама, ты же у меня взрослая большая девочка. Давелодет, ро ცოტა цвимас გადაეღო, ხა მზე გამოვიდა და ამიტომ გამოიყვანე ალექსანდრა სასეირნო ცოტა ხანი, რომ ისეირნო სუბთა ჰაერზე. Молодец, ты так хорошо считаешь. Иди на качели покатаемся, пойдём. На какую ты хочешь? Красный? Ой, там тоже. Подожди, может на желтенький? Вот это вот. Я сейчас почищу все. Вот это сыр. Чисто? Сейчас, подожди, подожди. Эти ламазы саканели бьяк, талиян момцонс. Да, ну саптхуа. Ай, сатеби кучирдева Минскши, чуан эзоши. Ай, сати ламазы. Патара საქანელები და თუნდაც აი ესეთი პატარა, ნახეთ როგორი ლამაზია. ძალიან კარგად აქვს ეს პარკი გაკეთებული, ძალიან მომწონს. ღამით იქ ფანტანებია ჩართული. ბავშვებისთვის არის ველო დაროშკები, როგორ ქვია, მოკლედ ველოსიპედისთვის გზა. და მოკლედ ძალიან კარგია. კარგია რა ესე გაუკეთეს ბავშვებს. და არა მარტო ბავშვებს, ახლა უფროსებს. ჩვენ რა ძალიან გამოწამოსკუპებული. ზიან და парапобен. Сегодня не надо, может потом вечером, хорошо? Тебе нравится здесь? Александра, Александра, Тбилиси тебе нравится? Да. Ой, как хорошо. А у бабушки Марины тебе нравится дома? Да. Ой, ты моя умничка. Хорошая девочка мамина. Цота кария. Момент вообще. Макрам им денат карги. Амин дия майнц. Это бабочка, да? Да. Зиви გამაკეთებინა. შემდეგ ჟაკეტი რო შემოვაცი, გარჩო გამოიყვანე. მე უგნებოდა რომ ისო ძივი არ მიჩანსო და ამოვიტანეთ ძივი. რა საყვარელი გოჭია. Потом возьмём велосипед, будем кататься на велосипеде, да? Да. Ты умница у меня. А я карихалме хаме. Фонтани чартули. Сейчас нету, да, водички, Александра? Да. Она что, горячая была? Халима кидает, вот с халима. Ну что, пойдем дальше смотреть парк? Нет. Я пока мама тут не гуляла. Пойдем посмотрим. Мама не гуляла? Нет, мама не гуляла. Это папа? Это папа гулял, да, без мамы, да? В Тбилиси приезжал, гулял тут. Да? Нет.
Так, на травке ходить нельзя. А где дорожка? Александра, вот дорожка, смотри. Вот здесь надо ходить. Да, вот правильно. Осторожно. Акхамецала, мазьеза, видно, раз это входит. Хугам, напитан, джера серга, аргуйся, ирняк. То есть, видно, светла, мазатгана, тебуля, су, окрос, брат, бзинос. Эс, ламази, парки. Ак. Ак, больше, видно, как это скейдзе, самокадзе. Что такое? Нежук? Тиенчу, я люблю сошини, Александр, сдай ручку. Пойдем, давай. Раз, два, три, четыре, пять, шесть, семь. Папа! Вау! Давай туда. Нет, надо вот... Пойдем покажу, как надо туда залезть. Александр, сакай дарм, да, асвар, да. Спасибо, Ротарис, я сыра, снайра, так, лакный лиро. Ах, видно. А, и гитарист волшебный, что сразу, это же ты трамплины, беру их туда, да? Сюда, Александра, пойдем. Вверх залезем сюда? Да. Пойдем, иди. Может, жакетик снимешь? Да. Жарко, да? Оп. Дай ему вот. Подержишь? Спасибо. Ты мамина помощница? Да. Ой, ты моя девочка хорошая. Это сладко. Нет, снимать не надо. Пускай вот так будет. Пойдем дальше. Эй, это сладко. Нет, не жарко. Пойдем. Мальчик на дуду катается. Видишь, как хорошо детки играются? Развлекаются. Смотри, смотри. Смотри, светофор. Да. Покажи, на каком можно переходить. На каком можно переходить? На зеленый. А на каком нельзя переходить, Александра? Правильно, молодец. Давай пять. Вот это не надо, да. А это надо. Дай пять. Молодец. Давай дальше гулять тогда. Ну, пойдем, Александра, куда я тебя возьму? Пойдем? Да. Смотри. Да, туда идем. Иди, елки, Александра, видишь, как красиво? Елочки, елочки. Мама, пошли. Да, пошли. Иди, заходи туда. Ну что, давай танцевать. Давай. Будешь танцевать? Да. И петь ля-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 ля, да? Вау! Отсюда надо заходить, смотри. Вот отсюда надо заходить и потом проходить, куда захочешь. Вперед, смотри, куда идешь. Вперед, смотри, куда идешь. Стоп. Стоп. Пойдем сюда. Пойдем. Дай ручку. Да, идем. А можешь спеть с днем рождения? Петь и танцевать. Катя. Катя. А Катя в школу пошла, да? Нет, Катя в школу не ушла. Хорошо. Дома Катя. А что ты будешь? Уда! Типка, уда! Типка, уда! Иди вода! Типка, иди вода! Типка, иди вода! Типка, вода. Типка, вода. Типка, вода. Типка, вода.
What a chipka. Chipka. Нет, нет, я на масло осла. Ну давай. Чипка. Чипка, чипка, чипка. Ты куда? Ну что? Где птичка? Где-то летает. Вот она. Да. Мегаприбо парки дан, деда чем моди стоматолог тани кота, я хлам да шохтет меда Александра. Дай. Да, аккуратно, давай. Дашь маме ручку или нет? Мама. Да, пойдем Маринушку встречать. Где наша Маринушка? Пойдем. Маринушка к доктору ходила, да? К стоматологу. Да, пойдем. Идем. Ручки не трогай, пожалуйста. Не надо мить. Там надо пить водичку оттуда. Так. Да.